გამარჯობათ. მე ხოთა გათვალიერებინებთ ხელით ნაკსო გობელინებს და ფარდაგებს რესტორანში გასაფორმებლად, ან თუნდაც სახლისთვის. შევეცდები ხოთა გათვალიერებინოთ ჩემი ნამუშევრები და შემდეგ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ თუ როგორ იწყება ამის ქსოვა, ან როგორ იქსოვება მთლიანად გობელინი ან ფარდაგი. დიდი სიამოვნებით ვასწავლი ყველას, იმიტომ რომ მეც ასე ვისწავლე. ეს არის წმინდა ნინოს ჯვარი, ულამაზესი. ეს არის სიცოცხლის ხე. ნახეთ, ულამაზესი ფერებია. ულამაზესი. ეს არის თაიგული ლარნაკში. ამასაც ახლოდან გაჩვენებთ. აგრეთვე ვიღებ შეკვეთებს, მითითებული იქნება ჩემი საკონტაქტო ნომერი. მსურველებს შეუძლიათ დამირეკონ და შემიკვეთონ. ვიღებ შეკვეთებს რესტორნის გასაფორმებლად, აგრეთვე სახინკლეების, სახლისთვის. ეხლა აქეთ მობძანდით. აქეთ განახეთ. ეს ძალიან უხდება ძველებურ სტილში მოწყობილ ოთახს, ან რესტორანს, სახინკლეს. ეს არის შერეული ტექნიკა, ფარდაგი და გობერინი. ძველი ქართული ორნამენტების ელემენტებით. ეს არის ფარდაგი, ძველი ქართული. ესაც ძველი ქართული ორნამენტებით შექმნილი ფარდაგი არის. ძალიან სუფთა ნამუშევარია, თუ დააკვირდებით. და მე მინდა რომ მსურველებს ვასწავლო. ძალიან მოხარული ვიქნები. ესაც ჩვენს რესტორანს ამშვენებს, ულამაზეს ძველი ქართული ორნამენტებით გაფორმებული პატარა ფარდაგი. ეს არის უკვე გობერინი. ეს გადამიღეს ხო ხო ხო. ნახე, ის ხარჩები. ნახეთ. წყალი როგორ არის მოქსოვილი, გეგონება მართლაც დინარე მოჩქებსო. აქეთ წამოგწანდით, აქეთ გადაგათვალიერებინებ. ეს ძველი ქართული, ძველი თბილისის ხედია. ეხლა აქეთ განახებ გობერინს, ხევსურეთის. მეცხვარე თავისუფლებით კოშკები, ულამაზეს ფერებია. ამშვენებს ერთ-ერთ საუკეთესო რესტორან ბარისახოს. ეს თაიგული. ესაც ფარდაგი. ამ ეტაპზე გემშვიდობებით და შემდეგ ვიდეოში უკვე გაჩვენებ თუ როგორ უნდა დავიწყოთ გობერინის მოქსოვა და როგორ იქსოვება გობერინი. ნახვამდის.